ვინ მოყვარესა არეძებს, იგი თავისა მტერია. როდესაც ადამიანი ეყრდნობა საკუთარ მიზეზებსა და სიძლიერეს, ბედნიერების მოსაპოვებლად, ეს არ ნიშნავს, რომ ის მარტო უნდა იყოს, რომ მან არ უნდა შემოიკრიბოს ირგვლივ მეგობრები და პარტნიორები, ისევე როგორც ადამიანში არსებობს მარტოობის სიძულვილი და მიდრეკილება სოციუმისკენ, ასევე არის რაღაც დამახასიათებელი მისთვის, რაც სტიმულს აძლევს მას ეძიოს მეგობრები. დიდი სიამოვნებაა არა მარტო ძველი მეგობრული ურთიერთობები და მათი შენარჩუნება, არამედ ახალი მეგობრების შეძენაც. ნამდვილი მეგობრობა მაშინაა, როცა ენდობი ვინმეს ისე, როგორც საკუთარ თავს. ამას ცოტათი კრიტიკული აზროვნება სჭირდება, რადგან მაშინ, როდესაც კარგი დროა, ცოტათი უფრო ადვილია მეგობრების შეძენა და არც თუ ისე იოლია მათი შეძენა უბედურების შამს. იხელმძღვანელი ამით შენს მოქმედებებში. არ შეიძინო მეგობრები ხეირის სანახავად. არ იმეგობრო იმიტომ, რომ ის დროებით სასარგებლოა შენთვის. დაიმახსოვრე, თუ გინდა რომ ნამდვილი მეგობარი შეიძინო, ჯერ თავად უნდა გახდე ასეთი. მხოლოდ ამ შემთხვევაში შეიძლება გარშემო ირტყა ნათესაურის სულები და დატკბე მათი სათნოებით. იფიქრე, მაგალითად, ერთის ქმედუნარიანობაზე და მეორე მეგობრის მოკრძალებაზე, მესამე მათგანის ლიბერალურობაზე და მეოთხე მეგობრის რომელიმე კარგთვისებაზე. არაფერი არ გვაფრთოვანებს ისე როგორც სათნოების მაგალითები, რომლებიც მჟღავნდება იმ ადამიანების მორალში, რომელთა გვერდითაც ჩვენ ვცხოვრობთ. მოიწონე და გამოიწერე ჩვენი არხი. ერთად დავეხმაროთ ადამიანებს შეცვალონ საკუთარი სამყარო. შენ ხარ მნიშვნელოვანი.